არის საგანძური ვატიკანის საცავეებში? გამარკვიეთ. რამდენი დრო გვაქვს? მოიმარაგე. შეგეგროვებინა, ქვეყანა დასაბრუნებელია. ადრიანო ჩელენტანო. ნადა პრასნუცა, უნდა გავიღვიძოთ 2025 წელს. მილიარდი პატიმარი, მილიარდი პატიმარი, კრემლი, სად არის საგანძური? მეტის ღირსები ვართ ვატიკანის საცავეებში. აფეთქება მოხდება, გვიანი ხო არ არისო? იძულებული გაბრიელ ურგებაძე დაუკანცუეს. შეანჯრიეთო, თუ როგორ თქვა, იძულებულია ინფორმაციონაია სლუჟბა. რატომ არ გამოდის ინფორმაციონაია სლუჟბა, იძულებულია. მამა ძაღლებო, აღიარეთ განძი, უძლიერესი, უძლიერესია. ოლიგარხი ბიძინა, აგერ პარაზიტი. ქორძირით, ნარიმანმა იცის, აუცილებელი ყოფილხარ. რატომ რა მოგვივიდა ჩვენ სიბინძურე? აგერ რო დავთმეთ განძი, რო გაიქეცითო, მეტის ღირსები ხართო, საგანძური ნამდვილია. აგერ აქ ნახე კუნძული, საგანძური ნამდვილია ვატიკანის საცავეში. სამოციქულო ეკლესია სულ ამოხდილი ვატიკანის საცავებშია, ყველას ეკუთვნის. აგერ ვნახეთ, ქრისტე ტვარჩელიდან არის მოძღვარი, რუსული ოკუპაციას ძულს. შეიცოდეთ ბავშვები, აღორძინება, მაჩვენე ეშმაკი, ქრისტემ გამაკეთებინა. გავინძრეთ დაძაბულები, გალანძღეთო, გაგილანძღიათ, აღორძინდება უძლურები, ახდება ოცნება შევძლებ, უძლურებია ღმერთის რჩეულები, გნახავენ, გამოღვიძება, მაჩვენე, ეროვნული მოძრაობა, მე მაქვს განძი, გასალანძღი, შეგიძლია გავლანძღე, ანტიქრისტეს ქვეყანა ქრისტეს დასცინიან, მაღვიძარა, კაცობრიობის წინააღმდეგ შეთქმულება 23 სექტემბერი, ატომის აფეთქება, შეგვიძლია შეჩერება რჩეულერს, ანტიქრისტეს გამეფება 26 წელს, დილამშვიდობის საყაჩაღებო, გალანძღეთ, შეგიძლიათ, ღმერთმა შექმნა ძალაუფლება, ეს საგანძურია. სიზარმაცე დაგღუპავს, სიცრუის დეტექტორი ეშმაკმა შეაცდინა. გაუძლებ, გაუსაძლისი, შეუცვალეთ მიმართულება, გაუსაძლისია, გნახავენ, მიაძაღლეს, გავლანძღოთ. ზეციერები ყველანი აქ ვართ, ციფრული ფული, გალანძღეთ, გასალანძღი, გასალანძღია. ციფრები გველაპარაკება ყველაზე ძლიერ, აგერ სამი.